ახალი სასწავლო წლიდან მოსწავლეები წიგნებს უფასოდ მიიღებენ. თელავის მუნიციპალიტეტის რესურს ცენტრის ხელმძღვანელის ლია ბაზიერაშვილის განცხადებით, იმ სახელმძღვანელობით, რომლებიც დაზიანებული არ არის, საჯარო სკოლების ბიბლიოთეკებიდან მოსწავლეებს შეუძლიათ კვლავ ვისარგებლონ. რა თქმა უნდა, წიგნები მშობლებმა უკვე დააბრუნეს სკოლებში. ჩვენ ვიცით, რომ დროებით სარგებლობაში იყო გადაცემული წიგნები. ეს წიგნები დაბრუნდა უკან და მე მინდა ყველა მშობელს თელავის რაიონში, ქალაქ თელავში მუნიციპალიტეტის მშობლებს დიდი მადლობა გადაუხადო იმისათვის, რომ და მოსწავლეებს, რა თქმა უნდა, რომ იზრუნეს და ასე კარგად შეინახეს წიგნები. ჩვენ შევამოწმეთ, ნახეთ უკან დაბრუნებული წიგნები და არის ძალიან კარგად დაბრუნებული, ძალიან კარგად ნახმარი, კარგად შენახული ეს წიგნები. მე თქმით, რა შეეხება დაზიანებულ წიგნებს, ისინი მოსწავლეებს აღარ დაორიგდებათ და მას განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ახლით ჩაანაცვლებს. ჩვენ წიგნებით, ახალი წიგნები, რომელიც გადავეცით მშობლებს, ეს იყო 15 ქულად შეფასებული წიგნები, ყდის მდგომარეობა, შიგნით ვთქვათ, მთლად ახალი წიგნები იყო 15 ქულიანი წიგნები. ეხლა არის ყველაზე მაღალქულიანი წიგნები, ეს არის 9 ქულიანი წიგნები, რომლებიც შემიძლია კიდევ ერთხელ დავადასტურო, რომ ვთქვა, რომ თითქმის სრულად ახალი არის და კარგად შენახული არის და მინიმუმ 6 ქულაზე შეფასებული წიგნი შეიძლება გადაეცეს მოსწავლეს. და ამასთან დაკავშირებით მე ერთხელ კიდევ შემიძლია განმარტო და ვთქვა ის, რომ მხოლოდ იმ შემთხვევაში უნდა მოხდეს წიგნის ანაზღაურება, თუ ბავშვმა წიგნი დაკარგა, ანუ ფიზიკურად აღარ აქვს მშობელს რომ იიტანოს, და არა ის, რომ ვთქვა, წიგნი შეფასდა 6 ქულაზე დაბლა და ამ ბავშვმა წიგნი უნდა ანაზღაუროს. ასეთი რამე არ მოხდება.